კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. Თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. Მოუსმინეთ თეონა გეგელიას და სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუა კვირა. Სამშვიდობისა, თქვენ უსმენთ რადიო იმედს ტალღაზე 105.9. ეს არის გადაცემა შუა კვირა თეონა გეგელიასთან ერთად. ყოველ ოთხშაბათ საღამოს 7 საათზე თქვენ უსმენთ გადაცემის ავტორის და სტუმრების მოსაზრებებს კვირის ყველაზე აქტუალურ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ თემებზე. Emukreba tu ara saptkhe kveqnis energetikul usaptkhoebas mas shemdegra tsnobili gaxda rom kartuli mkhare Gazpromtan molaparakebebs atsarmoes tbilisi umal gachaghda diskussia temaze. Khomar abrunebs mokmedi khelisufleba kveqanas im droshi rodesats sakartvelos gaz momarakeba rusetze iqo damokidebuli rasats moskovi politikur iaragat iqenebda. Kartul energosektorshi shesazlo tsvrilebebis da realuri vitarebis shesakheb vilaparakebt Guram Nikolashvilitan, holo sasamartlo reformis irgvlivi daqebul davaze, prokuraturis reformaze da aseve sakartvelos irgvlivi daqebul saertashoriso gamoziebaze. Haagashi chveni stumari ikneba Maya Mtsariashvili, Tbilisis qopili mtavari prokurori da tsartsulshi saulko sasamartlos qopili, anu saulko sasamartlos tamjdomare. Akhla Guram Nikolashvilia khaze. Sa telefono khaze. Guram sagamo mshvidobisa. Sakashvilis khelisuflebis mimart uamravi pretenziis miuxedavat mas damsakhurebad mtvlian imas rom misma mtavrobam kveqana rusetze energo damokidebulebisgan ixsna ritats moskovs kveqanaze politikuri zetsolis seriozuli berketi tsaartva aseti shepaseba adekvaturia tu gazviadebulia mtlianad datoves tu ara mashi rusuma energo kompaniebma kartuli bazari tu darchnen da ra dozit da ra segmentshi Pentru rixi, îi mărturisesc acestuia, axanișna via rom, cine a chelisupleva, xolodis argat, etar, cat rusat izgan thavi daiesta. Dar rusuli companie de activura taram shoro, pentru mogate op. Helasi, magalita, ceromel tinderaus, schema din elobasia, masa de pruski de xamfe, fieti xamfe, fiori, pari energetica, xora, gazdili pachet. Am companiile sunt dacă ușile bici, că uaxul s-o fie destul de destul de disperioci, scandalit mocta, mașina a cauz, Sauvis generalul director Nicola Guaramia, mașina a fost danișnul lui, opinii ministrii, da, i-o gargoli scandalit, a zis că se genera raspulit, i-i discrebuda. Vorbesc, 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 rusului compania Arsebunda, tu Arsebunda, energetikul sektor tlianat da controlează, țină fie suplimentul pentru Sahamsipo, da, Rastavaria Martauda. Mi-i dam să cure bahoi jos, în serio, mai ne sector e mua trebuie. Ix șeit, gargo uli natili, romeni, ce s-a zugat de bizari, hoț nobili, raro guri, hoț ala gebuli. Dacă am fost în hoa și s-a făcut tipul să vega uli în esregi, dam calda, am sector și te ce nu era vidgat, s-a sta. Și eu perheblat, mă rog, ruse bitu, monațile obtren, am așa, în rusuli companie, bine, e în ca videntuară bazrită. Ara, argasul ar trebui să-l telasi. Telas ar gulismă, bai gazit mă mara gebas gulismă, pupra. Gazit, radi ce bai gazit mă mara gebas. Gaz, frii ce în gagoacinea ori, stul milsade. Nu, s-a idanat, se zice, ratari mă mara gazit mă mara gebas, dar mă ochi de bulia. Milsade, nu zice, ce în loc su, e zi ori milsade. S-a înfăt, au ca si ori milsade, de boli, bako tbilisi ezerumi, am mențat bako jehas nikoba, sakartvelos amora 70 km monaqete, da meore ari chtiroet sakartvelos magistraluri dasadi. Es ari uqe rats rusetis sazguiar modis da midis somkhetshi, somkhetis momareqoba gazitsneba soret am milkade. Ხა საქმე იმაშია, რომ ამ ვთქვათ ჩრდილოეთ სამხრეთის მილსადენის საპროექტო გამწარუნარიანობა, ან ის მოცულობა, რაც მას შეუძლია წელიწადში გაატაროს, არის 12 მილიარდი კუბური მეტრი. Da, 20 მილიარდი არის ქვემ ბაქო ეზერუმის გამწარუნარიანობა. საქართველოში როდესაც მოხდა რომელ წელს წდება ხმა გაიქნება გამეორე რომელ წელს 2014-ში შარშან მოხდა 8 მილიარდი მეტრი გაზი ტრანსპორტირება. ის წარმოიდგინეთ ესე ჩვენ გასატენებს შეუძლია 32-ის გადატანა. ხო. ახორცი რო აქედან 6 იყო
Dacă ezerobit da, 2 miliarde, avide somkhetchi, ho? Chven, sakmerashe gazis es turache de fuli komponente bizna shedgeba, misi fars, imeto ayam gasadenebi da tranzitchi. Ragat natis vigert upasot, 2-ve mulsadenidan, angoni 10% ari am somkhetsva turebidan da 5% dakho ezerobidan, ragat natis vigert shegavartian pasat, idev ragat natis tsigot ukoe komertsu pasat da ese dgeba tsliani pasi. Ragat mutsulo. Romântat, tu ai dat 100 de dolari, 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 tu ai dat 100 de Gadaudior, tu ai imnatul de ro, gazmo, șeuzeli, am medit gazit, gatare, basta, șeumotanat, nu vreau să stai mola parake bisagani. Rașiga moite nebe, șeza duaro, electroenergia de deficit imatul obsta, ca izardos, tu ai expo, sadgure, bisgamo, mușaueba. Dar niște os, medit gazit, mă hvale. O sadgure, al gazit, pita, pita, are electroenergia asta, mi-e sadgure, mușaueba, gazde. Da, așteptând că mi-ți de mi-ți așa fost acolo greșit, de așa sisteme bine. Arkit, guram, პირველად Gazpromis და თბილისის მოლაპარაკებებზე ინფორმაცია გავრცელდა სადღაც 2 კვირის წინ, როდესაც ერთ-ერთმა გამოცემამ დაწერა, რომ 25 სექტემბერს ბრიუსელში Gazpromis ხელმძღვანელ Millers და კახი კალაძეს შორის გამართა შეხვედრა. Შეხვედრის დეტალებზე არაფერი არ თქმულა, მოგვიანებით ფაქტი დაადასტურა კალაძემაც და შეხვედრის ფაქტი ახსნა იმით, რომ ქართული ენერგოსექტორის დივერსიფიკაციის სურვილი აქვს, ასე ვთქვათ. Შეფასებები, რომელსაც ამ თემაზე ბოლო დღეებში ვისმენთ მთავრობისგან. Რა დასკვნის საფუძველს გაძლევთ? Რა მიზანი აქვს ქართული მხარის მოლაპარაკებებს რუსულ სახელმწიფო კომპანიასთან შენი აზრით? Ო, ნუ ეს აბავი შეხვედრა გახმაურდა, შემდეგ ამას რაღაც ახსნა განმარტება არ მოყოლია, ხოლმე მოყვა რომ აქ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება და ვიცი ეს კონტაქტები არსებობს. Contactul tăi are să simți că gata de niște anumite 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 Reș, trend, region și energie, materiale, zgâcinat, politicul de geopoliticuri, datorită. Dacă am o cheneba, mi-ți umetezi ruse, te spui, dar aha, mi s-a întârât, suntem politicuri, iar dacă am eu, am o să mă uit, tu dragă, tu ești simt, trimite, dar aha, dacă am o cheneba, uzurul opa, se va mici energie resurse. Mitumete sunt ce nu energeticul ăsta, am ochi de buli pe care. Și am folosit 80% toată energie, dar am ochi de buli. Am și cu visteva. Energie este cu ăla sahel, vă rog, electroenergia este gazi, este naltobi, așa uite, așa și nu. Cu ăla de diri pili, ce înseamnă energie, dar am ochi de buli. Și și am schimb hidroelectrosat buli. Și tot vitor, ce înseamnă teritoria zi, de generație, acte. Da, mi მართულებით ხო რაღაც განსაკუთრებული ის არ არის წინსულ. Განსაკუთრებული. Და ამიტომ ამერგოსე უსაფრთხოებაში შემდეგ რახან ჩვენი არა გვაქვს დიდი მნიშვნელობა აქვს რომ რამდენიმე წყაროს შეგვეძლო ჩვენ მიღება არ უკვე ფაზაზე დამოკიდებული და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ ის წყარო ვისაიდანაც მივიღებს არ იყოს ხო მათ არ გააჩნდეს კიდე რაღაც თავისი პოლიტიკური ინტერესი. ხო მაგრამ გვაქვს ჩვენ სხვა ალტერნატივა. Mezobleptan, ai magazinat Iranis ca sahsene pe holme. Absoluara arcevanii sa cartulos heli suplebas. Sa cartulos heli suplebas, ragat, cartul, șezgudul, arcevanii, absolut, glasul, orieta se ducea, ruta, ruta de niabe. Nu te dau ce vor, oricui era absolut ruta de niabe. Cartul e bine, mohert, da, alternativ. Aros mod de matchuri și tot Iranul i-a dat. Iran s-a problema, Iran e în problema, embargo, cu ăștia e caos, cu asta, mă va ajuta, ce fac tu lia. Am întâmplat ce strategii lui Bastinori, Azerbaijan, e stat în urmă, e interesant.
Azerbaijanis mchonot dasasvleli aya miurtadeni gadis sakartvelos territoriaze turkhetis mimartulebi da es ari ministris tavari garanti tviton azerbaijanis rogorc kvetnis energodamoukidebulobis da chveni interesi is aris ro amisarasot zot azerbaijanidan vinas kho gaatsats gavtopsats kargi mashin azerbaijantan dakavshirebit kitkhav sheudlia tu ara azerbaijanma მისი პოზიცია ამ ქართულ ენერგობაზარზე ასევე გამოიყენოს პოლიტიკური მიზნებისთვის. Რა თქმა უნდა, ალბათ რუსეთის მასშტაბი სულ სხვა, მაგრამ მაინც და თუ გამორიცხულია ასეთი რამ და ხომ არ უბიძგა შენი აზრით აი ამ რუსეთთან მოლაპარაკებებისკენ მთავრობას სწორედ ამ საფრთხეზე ფიქრმა. ეს მაშინ შეფასება რომელიც საფრთხე უფრო დიდია ხო ჩვენ რუსეთის მიმართულებით რა ვიცნობ თუ ჩვენ აღმოჩნდები ბაზრით მოკიდებული რუსეთზე ანუ მაგალითად ჩვენი პროდუქცია იყიდება რუსულ ბაზარზე ვართ რუსულ ენერგომატარებლებზე დამოკიდებული მათ მეცნიერ მომენტში შეუძლია საკეთოს თვითონ არაფერს ზიანდება და ჩვენ ვართ ზევლის მდგომარეობაში აზერბაიჯანი მაგითო თქვი რომ მხრივი ინტერესი არსებობს აზერბაიჯანი ასევია ჩვენზე დამოკიდებული, იმიტომ რომ მისი ერთადერთი ფანჯარა ესე თქვა, ის ექსპორტს ახორციელებს გადის საქართველოს ტერიტორიაზე, ხო? ანუ აზერბაიჯანი ამ შემთხვევაში არ არის საშიში, ხო? ნაკლებად საშიში ყოველთვის. ვერ იქნება ვერანაირად იმ დონეზე საშიში, როგორც რუსეთი, რომელსაც ჩვენ არაერთხელ გვაქვს ამის უთხრა ფაქტი. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ვიდეო და ხელისუფლება არ იძახის ჩვენ არ ვიცით რაზე იყო ლაპარაკი, სამაგიეროდ ამაზე მეტყოლებს გარკვეული ფაქტები, ხო? იმისთვის, რომ როგორც ეს ინფორმაცია დახმიანდა, სრულიად დაუგეგმავი და ნატოს დაფარული ვიცით, პრემიერს მოუწია ბაქოში გამგზავრება რაღაც ერთი დღით და სასწრაფო ალიევთან შეხვედრა. ეს ინფორმაცია უკვე მოგვიანებით, როცა ეს ვიზიტი შედგა, შემდეგ ეს უკვე გავრცელდა მთავრობის მისამსახურ. ანუ დასაგებია, ნუ ეს მერე შეიძლება როგორც ოფიციალური ვიზიტი, აქეთ ალიევი დაპატიჟეთ, მაგრამ ჩვენ ეს კარგად გვახსოვს, საუბარი იყო გაზის გარიაფებაზე, როცა ეს ხელისუფლება მოვიდა, ეს გვახსოვს, მაგრამ მალევე მას ხუციათ აზერბაიჯანში ჩასვლა, ყოფილი პრემიერ-მინისტრი, ახლანდელი პრემიერ-მინისტრი და ის აბსოლუტურად სხვა ვითარება აუხსნეს, ის რეალობა რაც დღეს არის. ის მოწმულობა ენერგეტიკული ბაზარი პირველ რიგში აზერბაიჯანის ურთიერთობით არის ეს დაალაგებული, რაც გამოწვევს გვაზრს ამ რაღაც რუსულ ენერგორესურსზე დამოკიდებულებისა გარდა. მაშინ რა ინტერესი აქვს საქართველოს მთავრობას, თუ კი ეს უფრო სტაბილური პარტნიორია, მით უფრო რომ რუსეთის თემა ძალიან მგრძნობიარია საქართველოში, რომ საარჩევნო წელი მოდის ბოლოს და ბოლოს და ეს საკმაოდ სახიფათოა მათთვისაც. მაშინ რატომ ასე ვთქვათ, რისკავს ამ ტესტში? ჩემ ფიქრობ, რომ ისინი არ ელოდნენ ამ ინფორმაციის გახმაურებას საერთოდ. ფრაში ესე იგი, ჩვენ ხო აპრიორი ვერ ვიტყვით, რომ ეს საქართველოს მთავრობის ინტერესია. ეს შემოთავაზება, ან რაღაცა თქვა ინიციატივა რო არის. შეიძლება ყოფილიყო რუსული მხარის ხრით. ხო, შეიძლება დაიწყო იქიდან, რომ თქვა რაღაც შემოთავაზეს, რაც ჩვენ არ ვიცით, ხო? ან რაღაც ტრანზიტის გადაზდა, ან რაღაცა ფასად ამის მოკიდება ასე შე. აქ საუბარი გაზია, რომ როგორიც არ უნდა იყოს წინადადება, ის გულისხმობს ორ რამს. ერთი რომ ჩვენ შევდივართ ამ რაღაც მოლაპარაკებაში რუსეთთან და რუსეთი ეს არ არის ჩვეულებრივი სანდო ბიზნეს პარტნიორი, მინდა ბიზნესის პლატფორმით რომ ვილაპარაკოთ და მეორე ნებისმიერი გარიგება, თქვა მიუხედავად იმისა, რომ დღეს აზერბაიჯანული გაზის და ნავთობის ყუთო იაფია ვიდრე რუსული. ნებისმიერი ბიზნესიანდება რაც არ უნდა იყოს და რაც არ უნდა მოუკვიანი იყოს. ჩვენ გვაძლევს ისეთ მოკავშირეთა ბიზნეს პარტნიორს, რომელიც არ არის სანდო. რასაურია პოლიტიკურად ის მერი ამას დამოკიდებს რა გამოსავალს ხედავ შენ? ანუ ამ შემთხვევაში საქართველოს მთავრობა მე როგორც ხვდები შენი აზრით არ მოიქცეს სწორად, როდესაც ასე დახურა ეს თემა და ამბობს რომ არაფერი არ ხდება. ის რომ მათ ღია თახსან, თუმცა არ ვიცი ხე რამდენად შეიძლება საჯარო იყოს ასეთი თემები, ანუ როგორ უნდა მოიქცეს ის რომ ეს ეჭვები მოხსნას? რაც თავრობა სჭირდება უფრო მეტი გამჭვირვალობა, მან კარგად უნდა აუხსნას მოსახლეობას, რომ დღეს ჩვენ რა მდგომარეობაში ვიმყოფებით, როგორია ენერგეტიკული მოცემულობა დამოკიდებულება და როგორია პერსპექტივა, ხო? აქაც ცოტა თული ძიმეთ გვაქვს პოზიციები, იმიტომ რომ ის რაც იყო ხელისუფლების დროს დეკლარირებული თუნდაც, ესეც გასწორდა საარჩევნო პროგრამა, სამთავრობო პროგრამისგან, ხო? ის საუბარი იყო თქვა რაღაცა უფრო იგივე რაღაცა ჰესების არაშენებაზე, მაგრამ მე მიხვდნენ რომ ეს ასაშენებელია, ხო? ეს იყო ასაშენებელი, მაგრამ
დიდი პროექტები ყველა არის გაჭედილი. Ai practicul, radicele, am spus, trebuie să vii sau vreo, radicele, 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 trebuie să vii sau vreo, Are efecturi energopolitică sau că de tari să am taurubis problema rogurțului? Ela perimidii, din inerții, drații, în acelui suplevi drăstarcea, a un job este ca practicul a dar computara, e o deniză, e deniză, are să gardă unii călătoare, rați răspunsul suplevi. Camu, i se ucat abrunda. I se ucat abrunda. Curam, ce într-o agar cu acus, țalian didi matloba. Este dau amată. Iba tănuchis. Nu vă știu, ta energo, mohumare ba izrede. Ușal, mi-am dat seama că mi-a economisit destul, ești niște medii energiei mai foarte, pasă vreo electroenergie, să se vede gaze, în automobilă, așa ceva. Ei, adiarul este de bama, dar am gazul de mod hauna, știu, riti ceauana, știu, sunt foarte lisule de gaze să-ți spui. Dar asta tu mochte, va ieși de gare, e barat, va da ca am făcut mochte, va rusul interese, dar nici o problemă cu sistemul ăsta, unde bine. Gargi, ძალიან დიდი მადლობა გურამ ნიკოლაშვილის საჯარო პოლიტიკის სპეციალისტი პორტალ ენერგოპლატფორმის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი ოღონდის ტელეფონით გვერთვებოდა ჩვენ ვილაპარაკეთ გაზპრომთან დაკავშირებულ მოლაპარაკებებს და ხმაურზე რომელიც ამას მოხვა ეხლა ჩვენს ეთერში რეკლამის როა და რეკლამის შემდეგ ვილაპარაკებთ სასამართლო რეფორმაზე დაგველოთით ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის გადაცემა შუა კვირა. მაია მწარიაშვილი, თბილისის ყოფილი მთავარი პროკურორი და წარსულში ასევე საოლქო სასამართლოს თავმჯდომარე არის ჩვენი სტუმარი საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. დაგიგმილი გქონდა ასე და ამაზეც ვილაპარაკებთ რა თქმა უნდა, ანუ სასამართლო რეფორმის ირგვლივ დაწყებული დავა არის ჩვენი ასე ვთქვათ ამ ნაწილის გადაცემის მთავარი თემა, თუმცა ამასობაში წამოგვეწია ჰააგას სასამართლოს, ასე ვთქვათ, უპირველესად პროკურორის ოფისის განცხადება და ის, რომ საერთაშორისო სასამართლო იწყებს გამოძიებას აგვისტოს ომის. ამიტომ ჩემი, ანუ ჩვენი საუბრის თემა, ალბათ ჯობია, რომ ამით დავიწყოთ საუბარი. როდესაც ჰააგის სასამართლომ, ანუ პროკურორმა განცხადება გააკეთა და სასამართლოს მიმართა ამ საქმის, ასე ვთქვათ, ხელახალი გამოძიების თხოვნით, საზოგადოების ნაწილში გაჩნდა შიში, რომ ხომ არ აღმოაჩენს გამოძიება ქართული მხარის დანაშაულსაც, მასშტაბზე არ ულაპარაკობ, ანუ რაიმე ტიპის დანაშაულს, და ხომ არ მოუწევს მაშინდელი მართველების შეცდომების გამო ქვეყანას რაღაც პოლიტიკური ფასის გადახდა. ანუ რა რისკები და რა სარგებელი ახლავს ჩვენთვის ამ გამოძიებას, ამ საერთაშორისო გამოძიებას თქვენი აზრით? Რა რისკები და რა სარგებელი ახლავს? Მოდით ამ კითხვამდე ბოლოს მივალ. Თვითონ პროკურორმა, როცა მოსთხოვა სასამართლოს თანხმობა, რომ დაიწყოს გამოძიება, იქ ერთ-ერთი არგუმენტი იყო, რომ ამ საქმის გამოძიება წაადგება მართლმსაჯულების ინტერესებს. Თქვათ, იქ მოტივაცია იყო ის, რომ სახელმწიფო მაჩვენა საქართველოსთან კავშირში, მან თქვა, რომ სახელმწიფო მაჩვენა უუნარობა ამ საქმის გამოძიების თვალსაზრისით და ამიტომაც მართლმსაჯულების ინტერესებისთვის და დაზარალებულთა უფლებების აღდგენისთვის მათ მიაჩნიათ, რომ უნდა დაიწყონ გამოძიება და ამ ეტაპზე ვთქვათ საკმარისად ჩათვალეს, რომ არის ადამიანურობის წინააღმდეგ და ომის დანაშაულის ნიშნები. თუ ტექსტს ყურადღებით ჩაიკითხავთ პროკურორის განცხადების, იქ მხარეებად ამ დანაშაულების ადრესატებად
უთითებს ქართულ მხარეს და სამხრეთ ოსეთის შეიარაღებულ ფორმირებებს ძირითადად. ამიტომ რუსეთი არ ფიგურირებს. რუსეთი მე ასე არ წამიკითხავს ამ განცხადებაში. რუსეთის ზოგიერთი მუხელი სადღაც ესე არის ნახსენები რუსეთის ფედერაციის. ანუ პრინციპში გამოძიების ადრესატები იქნ უნდა იყვნენ სავარაუდოდ ამ განცხადების თანახმად, ხო? ამ განცხადების თანახმად, რა საკვირველია რუსეთიც მათ შორის ალბათ, მაგრამ ქართული, რუსული და სამხრეთ ოსეთის მაღალი რანჯის მოხელეები. მოხელეებიც არა, უმაღლესი პოლიტიკური და სამხედრო ხელმძღვანელობა, მოდით ასე. მაია, განმარტებაც გაკეთდა, რომ ჰააგის საერთაშორისო სასამართლო არ იძიებს ასე ვთქვათ ქვეყნის ესე ზოგადად დანაშაულებებს, არამედ კონკრეტული ადამიანების სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას აყენებს, ხო? ანუ ამ შემთხვევაში თუ კი დანაშაულებები გამოჩნდა ასე ვთქვათ და გაირკვა, პასუხისმგებლები ვინ შეიძლება იყვნენ ამ დანაშაულებებში? ესე იგი, საერთაშორისო სისხლის სამართლის დანაშაულებისთვის სუბიექტთა წრე შემოფარგლულია. Და სუბიექტი, ანუ დანაშაულის ჩამდენი ადამიანურ ენაზე რომ ვთქვათ, ამ კატეგორიის დანაშაულისთვის, ომის დანაშაულისთვის, ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართული და სხვა ასეთი ჰუმანიტარული დანაშაულებისთვის შეიძლება იყოს უმაღლესი სამხედრო და პოლიტიკური ხელმძღვანელობა. ანუ არ არის რიგითი შემსრულებელი და არ არის რიგითი დანაშაული, არამედ პასუხისგებელი პირი პროცესზე, ხო? საერთაშორისო სისხლის სამართალმა უკვე აი უკანასკნელი წლების მანძილზე აქტიურად განავითარა დოქტრინა, ეფექტური კონტროლის დოქტრინა ქვია ამას და ხელმძღვანელთა პასუხისმგებლობას უკავშირდება ეს ეფექტური დოქტრინა. ეს ეფექტური დოქტრინა დაახლოებით იკითხება ასე, რომ ამ კატეგორიის დანაშაულისთვის პასუხისმგებლები არიან ისეთი პირები, რომელთაც შეეძლოთ სახელმწიფოს პოლიტიკურ და სამხედრო გადაწყვეტილებებზე ეფექტური კონტროლის განხორციელება და ხელმძღვანელობა. ვინ არიან ესენი თანამდებობრივად? როგორც წესი და ვთქვათ საერთაშორისო ტრიბუნალების პრაქტიკაც რომ ნახოთ, როგორც წესი რა საკვირველია, ამ კატეგორიის დანაშაულის სუბიექტები არიან, როგორც რითხარით, უმაღლესი პოლიტიკური და სამხედრო ხელმძღვანელობა. ქვემოთ ამ პასუხისმგებელ პირთა წრე არ მოდის ხოლმე, იმიტომ არის სწორედ ეს საერთაშორისო სისხლის სამართლის დანაშაული ამ კატეგორიის. ანუ აქ კონკრეტულად ვთქვათ გენოციდის შემთხვევაში ამ დანაშაულის სუბიექტი ვერ იქნება ერთი კონკრეტული ვთქვათ სამხრეთ ოსეთის რაღაც შეიარაღებული ფორმირების ერთი კონკრეტული, რომელმაც კონკრეტული მოქმედებები განახორციელა. არამედ ის პირი, ის ხელმძღვანელი პირი, ვისაც შეეძლო ეფექტური კონტროლის განხორციელება ასეთი ტიპის შეიარაღებულ, ვთქვათ, ფორმირებებზე. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში პასუხისმგებლობის ეს წერი ძალიან მაღალია ხოლმე. და როგორია თავად, ასე ვთქვათ, პროცედურა? შემდეგ ამ პირების დასჯის თუ არის ასეთი. ჩვენ და ნუ ძალიან ბევრი იკითხა, რომ თითქოს რაღაც გარკვეული თანხმობების შემდეგ სასამართლოს მხრიდან შეიძლება ეს ადამიანები დაკითხონ, ვიზეც ეჭვი არსებობს და დააპატიმრონ კიდეც, აი ესეთი რამე ითქვა და დიახ, ანუ პროცედურაა ჩვეულებრივი, როგორც ვთქვათ, შიდა პროცედურული სამართალში, სისხლის სამართალში ქვეყნიშიდნით. ამ შემთხვევაში, ანუ ძირითადი, ასე ვთქვათ, ნორმატიული ბაზა საერთაშორისო საკანონმდებლო აქტი არის რომის სტატუტი, რომლის მონაწილეებიც ვართ ჩვენც და სხვა მრავალი ქვეყანა. ანუ ჩვენ ვაღიარებთ საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს იურისდიქციას. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ როდესაც რუსეთი არ აღიარებს, მე როგორც ვიცი, ხო, თუ რუსეთი არ ექცევა ამ სივრცეში. რუსეთი დარწმუნებული არ ვარ, თეონა. მე მგონი რუსეთიც მიერთებული ამ კონვენციას. კონვენციას არ ვიცი, მაგრამ აი თვითონ ეს ჰააგის ამ გამოძიებაზე რო იყო ლაპარაკი, იქ სწორედ ამაზე იყო აქცენტი, რომ რუსეთი თითქოს არ ექვემდებარება რაღაც ამ სივრცეს. შესაძლოა ეს სამხრეთ ოსეთთან კავშირში, მაგრამ ჩვენი ტერიტორია, ანუ ჩვენ შესაბამისად ჩვენ ახან ვაღიარებთ იურისდიქციას, ანუ ვრცელდება.
მე შემიძლია რითხრათ ჩვენზე, ანუ ჩვენ ვაღიარებთ იურისდიქციას სასამართლოსი, ეს ნიშნავს, რომ ანუ ვცნობთ და აღვასრულებთ ყველა გადაწყვეტილებას გამოძიების მიმდინარეობის პროცესშიც, თუ დაიწყო გამოძიება, მათ შორის დაკავების, დაპატიმრების, დაკითხვის თხოვნებს, შემდგომ უკვე განაჩენის აღსრულებას. Კანონიც გვაქვს მიღებული, აი ამ საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოსთან თანამშრომლობის შესახებ და ორგანო, რომელიც ამ ყველაფრის კოორდინაციას, კომუნიკაციას, აღსრულებას განახორციელებს, გახლავთ ჩვენი იუსტიციის სამინისტრო. აჰა. ეხლა რეკლამის დროა და გავაგრძელოთ ამაზე ლაპარაკი რეკლამის შემდეგ. ეთერშია თეონა გეგელიას საავტორო გადაცემა შუა კვირა. Თქვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და რეკლამის დროს ვაპარაკოთ რა თქმა უნდა ამ თემაზე. ჰააგის საერთაშორისო სასამართლო ამ შემთხვევაში ეს გამოძიება არ დაინტერესდება იმით, თუ ვინ დაიწყო ომი, ხო, რაც იყო ევროკავშირის საგამოძიებო კომისიის, ასე ვთქვათ, ის არჯი და არავის ის უბრალოდ რაღაც დასკვნას აქვეყნებდა. ანუ მათ არ აინტერესებთ ვინ დაიწყო ომი, არამედ ის, თუ ომის პროცესში როგორ მოქმედებდნენ. ქართული მხარე ნეგატიურ კონტექსტში, მე როგორც მოვისმინე, ნახსენები იყო სამშვიდობოებზე თავდასხმის კონტექსტში, მაგრამ ოსურ მხარესთან ერთად დანარჩენი ეს იყო ეთნიკური წმენდა და სადაც ძირითადად ახსენებდნენ ჩვენს მოწინააღმდეგეებს, ასე ვთქვათ. ანუ ამ ომის დანაშაულებში სად შეიძლება, ანუ რა ტიპის დანაშაულები ეს იქნება, განმარტოთ მაინც, რომ ამით მაინც მიხვდეთ სად შეიძლება კონდეს საქართველოს რაღაც სუსტი ადგილი. ომის დანაშაულები მოიხსენია ამ წუთას პროკურორმა აი ამ მოხსენებაში, მე რაც ვნახე, ომის დანაშაულები, მათ შორის აი ეს არასამშვი, უბრალოდ სამშვიდობო დანაყოფების ცეცხლის რახსნა, დაზიანება ორივე მხრიდან. ანუ ომის დანაშაული, ესეც ასევე საერთაშორისო სისხლის სამართლის კატეგორიაა და მრავალი კონვენცია არეგულირებს ომის დანაშაულთან დაკავშირებულ გარემოებებს. მეც ასე წავიკითხე, რომ თუ შეიძლება, ანუ გენოციდი, ანუ ადამიანურობის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულზე იქ საუბარი და ომის დანაშაულებზე საქართველოსთან და სამხრეთ ოსეთის დანაყოფებთან კავშირში. ანუ ჩვენ შემთხვევაში ამაზე მეტი ჭალები გახსნილი არ ყოფილა. ამიტომ მე ვერ ვივარაუდებ კონკრეტულად რა დანაშაულის შემადგენლობებს გულისხმობს ამ წუთას პროკურორი, მაგრამ ანუ ადამიანურობის წინააღმდეგ და ომის დანაშაულები მიუთითა. ვთქვათ, იქ ტალავინის კომისიის დასკვნას თუ გავიხსენებთ, იქაც იყო რაღაც სამხედრო ირკასეტურ ბომბების გამოყენებასთან დაკავშირებულ შეზღუდვებზე საუბარი და ვთქვათ, ორივე მხრიდან თითქოს იყო ამ ტიპის იარაღის გამოყენებაზე საუბარი, მაგრამ ეს მაინც ჯერჩება ეს ნაწილი და ხო, ტალავინის კომისიის დასკვნის ნაწილია და გამოძიების გარემოებები რა იქნება წინასწარ ძნელია. მაძნელია. ეხლა ეს არის ძალიან გრძნობიარე თემა, რა თქმა უნდა ძალიან პოლიტიკური და პოლიტიზებული თემაც არის, მაგრამ ლოგიკურად ჩდება შეკითხვა, ამიტომ მე არ შემიძლია შეკითხვა არ დაგისოთ. თუ კი მოხდა ქართული მხარის დადანაშაულება რაიმე ფრაგმენტში მაინც, და თუ კი ასეთ დროს პასუხისგებლები არიან უმაღლესი პოლიტიკური და სამხედრო პირები, რომ წარმოვიდგინოთ თეორიულად, რომ მიხეილ სააკაშვილის პასუხისგებლობის საკითხი დადგა, შესაძლებელია ეს თეორიულად მოხდეს, ანუ პრაქტიკაში? დიახ, მოდით ქართულ მხარეს ნუ ვიკითხოთ. შეიძლება, ხო, ქართულს არ ვამბობ, ნუ ამ შემთხვევაში ადამიანს გულისხმობ, რომელიც იმ დროს იყო ამ ქვეყნის ხელმძღვანელი. აი, თუ კი რაღაც დანაშაულის ნიშნები გამოიკვეთა და გამოძიებას გაუჩნდა მასთან შეკითხვები ან პრეტენზიები, როგორ უნდა დადგეს მისი პასუხისგებლობის საკითხი? და აი, ოსური მხარის მხრიდან, აი იქიდან ვისი პასუხისგებლობა, რომ მედვედევ პუტინს ახსენებდნენ, ოსურს კი არა, ანუ ქართულ საინფორმაციო სივრცეში იყო ესეთი აქცენტები, რომ თუ კი პასუხისგებლობა დადგება ვინმესი, შეიძლება იყოს მედვედევი, პუტინი და მიხეილ სააკაშვილი. ეს ხო, ნუ ამიტომ უბრუნდები ისევ, ვთქვათ, წინა ბლოკში ნასაუბრებს, რომ როგორ წესი და თეორიულად რა საკვირველია უმაღლესი პოლიტიკური, ანუ სამოქალაქო და სამხედრო ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობა დგება ხოლმე. მათ შორის რასაკვირველია ისეთივე წარმატებით შესაძლებელია დადგეს მიხეილ სააკაშვილის პასუხისმგებლობის საკითხი
teoriulat rugurit armate evitat, ce se zlebelia de adres Putinis pasuhis preblobis satitri. Anu am categorii, stane șaulebi subiecti, araris, șems rulebeli, anu is pozitivuri samartli subiecti, asept croata, ara, asept croata, asept croata, asept croata, asept croata, asept croata, asept croata, ძალიან კარგი, იმიტომ რომ რუსეთი ყოველ მხრივ ცდილობდა თავი აერიდებინა ამისთვის, მაგრამ აი მისი მდგომარეობაც რაღაც ცოტა გაურკვევლია, ის დაუდგენელია საქართველოს მოქალაქეა თუ უკრაინის დღემდე, ანუ მოღვაწეობს უკრაინაში. Რომ წარმოვიდგინოთ მაინც ესე რომ აი რაღაც მოხდა და მისი დაინტერესდნენ, მისი დაკითხვით დაინტერესდნენ მინიმუმ. Როგორ შეიძლება რა კომუნიკაცია შეიძლება შედგეს მას და გამოძიებას შორის? Ანუ ვინ იქნება პასუხისმგებელი, რომ სააკაშვილმა მისცეს ის საკუთარი სურვილით? Რადგან გამოეხმაურა ალბათ თანამშრომლობას აპირებს, სავარაუდოდ. Ხო, რასაკვირველია, თანამშრომლობა ყოველთვის შეიძლება, მაგრამ ვთქვათ, საგამოძიებო მოქმედებების ინიციატორი იქნება ჰააგა ყოველთვის. Მაგრამ პროცედურა როგორია? ვის თხოვენ ისინი? Ამ შემთხვევაში უკრაინას თავისთავად ცხადია. Ანუ სააკაშვილი, ვთქვათ, მართალი ბრძანეთ, მე არ ვიცი, საქართველოს მოქალაქე სავარაუდოდ არის კიდევ. Ну Украинис არის თუ არა ეს არ ვიცით, მაგრამ ფაქტიკი იმყოფება უკრაინის ტერიტორიაზე, ანუ უკრაინის ხელისუფლების ეფექტური კონტროლის ქვეშ, როგორც წერა ვთქვი რა. Ამიტომ უკრაინის ხელისუფლების თემა ეს საქართველოსთან დაკავშირებული ნებისმიერი კომუნიკაცია, იმიტომ რომ საქართველოს ამას ვერ უზრუნველყოფს თავის. Ის საქართველოს თავად აქვს მასთან შეკითხვები და ამასაც ვერ ახერხებს რომ ეს შეკითხვები ეფექტურად დაუსვას. Პოლიტიკურ ფასზე დავსვი მე შეკითხვა თავიდანვე. Ქვეყანა მიუხედავად იმისა, რომ ყველა გვარწმუნებს და ასე ვთქვათ, ესეთი საერთაშორისო ორგანიზაციები მითუმეტეს მართლმსაჯულებას რაც ეხება თითქოს არ არის პოლიტიზირებული, ჩემი დაკვირვებით პირიქით ძალიან პოლიტიზირებულია. Ასეთი მე მახსოვს ძალიან კარგად სერბეთთან დაკავშირებული პროცესი, ანუ იუგოსლავიის საკითხების გამოძიება და პრინციპში მილოშევიჩის წინააღმდეგ საქმის წარმოებამ და მისმა დასჯა, ასე ვთქვათ, სერბეთ სერიოზულ ფასად დაუჯდა და მე ვთვლი, რომ კოსოვოს აღიარება სწორედ ამის გარეშე არ მოხდებოდა. Ამიტომ თუ კი რა მოხდა, რა თქმა უნდა, აქ ცოტა სხვა ვითარება, მაგრამ ქართველი პოლიტიკოსების შეცდომებს თუ დანაშაულებებს ის ფას გადაიხდის თუ არა ქვეყანა და რა ფორმით შეიძლება ეს მოხდეს თქვენი აზრით? კი, უფრო პოლიტიკური შეკითხვა, მაგრამ ხო, მე მიჭირს სიმართლე რითხრა თქვა პოლიტიკურ ფას რამდენად და როგორ გადაიხდის საქართველოს დღევანდელი რეგიონი მხოლოდ რუსეთის მიერ არის აღიარებული ფაქტობრივად, ნუ იქ არის რამდენიმე ქვეყანა. Ხომ არ შეიძლება რომ ამ პროცესმა უბიძგოს დაუშვათ რუსეთის ლეგიტიმაციას, ნაბიჯის ლეგიტიმაციას, ანუ აღიარებას გულისხმობ? ხომ არ შეიძლება ესეთი რამ თეორიულად? Რუსეთის არახან იმ პარალელით დაიწყეთ ხომ ამ რეგიონზე? Თეონა, ნამდვილად ეს ასე ვთქვათ ჩემი კომპეტენციის მიღმა, ამაზე პასუხისგებლად უფრო პოლიტიკური თემა, ვთქვათ, რა პოლიტიკურ ფას რა იღებს ქვეყანა, თავისთავად ცხადია ეს არ არის სცენარის სასიამოვნო განვითარება, მაგრამ თუ კონკრეტულ რუსეთთან დაკავშირებით ამოვარდა რაღაც, ეს პირიქით მე მგონი შეიძლება. ხო, არა, რომ რუსეთთან დაკავშირებითაც, საქართველოსთან დაკავშირებითაც სავარაუდოდ და როგორც სამხრეთ ოსეთი ასე და ისეც ვთქვათ, ხო, იქ რუსული თემა შემოდის თავისთავად, ცხადია. Ну, ორი მხარე, სამი მხარე ყავს ამ პროცესს, მოდით ასე ვთქვათ, და აქ რა როგორ დაალარდება შენ რომში პოლიტიკური მეკო ძალიან ისეთი სუფთა ამ პროცესში. ფაქტია, რომ ასეთ საერთაშორისო ინსტიტუტებს და მათ შორის მართლმსაჯულების ასეთ საერთაშორისო ინსტიტუტებსაც ახლავს ხოლმე ესეთი პოლიტიკური შლეიფი ერთგვარად. კი, ახლავს და ეს ძალიან კარგად გამოჩნდა სწორედ იუგოსლავიის მოვლენების დროს. კარგით, მაშინ დავბრუნდეთ ახლა ვიდრე. ვადები როგორია? თქვენ მითხარით, რომ ეს ხანგრძლივი პროცესი შეიძლება იყოს, ხოლმე ის ძალიან ხანმოკლეც არ არის. Არა, საქართველოს, იმიტომ რომ აი რა დრო დაჭირდა ნახეთ ინიციატივა და ჯერ გამოძიება, ანუ ითხოვა თანხმობა გამოძიების დაწყებას. რამდენი წელი შეიძლება გასულ? კარგით, მაია, დაუბრუნდეთ აქ შიგნით, ასე ვთქვათ, სასამართლო რეფორმის ირგვლივ ეს ბოლო პერიოდი რაღაც სერიოზული დავა დაიწყო.
ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ამ ხელისუფლების მიმართ, რომელიც მოდიოდა, ასე ვთქვათ, 2012 წელს, იყო ის, რომ სასამართლოს რეფორმა უნდა განხორციელებულიყო. თუმცა ერთ-ერთი მთავარი სერიოზული პრეტენზია წინა ხელისუფლების მიმართ იყო სწორედ სასამართლოს თავისუფლების ხარისხი. საზოგადოების სიმპატია ამ დავაში, ამ მოდავე მხარეები ვინ არიან ფაქტიურად? უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე და მოსამართლეთა კორპუსი, რომლებიც ერთმანეთს, ასე ვთქვათ, დაუპირისპირდნენ. მოსამართლეები ამბობენ, რომ ნინო გვენეტაძე არ ითვალისწინებს მათ ჩენიშნებს და არ არის მათი ინტერესების გამტარებელი და საკუთარი ცვლილებები შეაქვს იუსტიციის სამინისტროს კანონპროექტში. თქვენი აზრით, აი ამ ფონზე, როდესაც სასამართლოს მიმართ ნდობა ძალიან დიდხანს არ არსებობდა, საზოგადოების სიმპატია ვის მხარეს უფრო იქნება, აი მოდავე მხარეებს შორის, მოსამართლეების კორპუსის თუ ხელისუფლების, რომელიც ცდილობს, არ ვიცი ოღონდ როგორ რეფორმას აკეთებენ, მაგრამ ფაქტია, რომ ცდილობს რეფორმირებას. ახლა თუ ამ ამბავში მხარეებად მოვიაზრებთ სასამართლო ხელისუფლებას და კონკრეტულად უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს, უზენაესი კამათი მათ შორის მიმდინარეობს. ხო, სასამართლო კორპუსი ცდილობს, რომ დადგეს ხო რაღაცა მეორე მხარეს თითქოს და ქალბატონი ნინო ვთქვათ პროცესის მეორე მხარეს აჩვენოს, თუმცა კანონპროექტის ავტორი არის იუსტიციის სამინისტრო და ინიციატორი არის საქართველოს მთავრობა. ანუ მათ თუ ვინმესთან აქვთ პრეტენზია, უნდა ქონდეთ ავტორთან და ინიციატორთან და არა ქალბატონ ნინოსთან. ზოგადად სასამართლო ხელისუფლება თუ მართლა აი ფარგლებშია, როგორც უნდა იყოს, ეს ყველაზე სუსტი ხელისუფლება ხელისუფლების სხვა შტოებს შორის და ეტყობა სასამართლოს დანარჩენ კორპუსს, ქალბატონი ნინო გონია ყველაზე ესე განსაკუთრებით სუსტი ხელისუფლების წარმომადგენელი და აღმასრულებელი ხელისუფლება უფრო ძლიერი ხელისუფლება გონია და პრეტენზიები იმიტომ არა აქვთ ერთი შეხედვით. ეს ეს ძალიან სიმპტომატური იყო, იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდი სანახავი იყო, მე ვნახე რამდენიმე კვირის წინ. საჯარო კამათი მათი რაღაც იუსტიციის საბჭოს ხდომა იყო, თუ არ ვწდები, და იქ ეს მამაკაცი მოსამართლეები ისე მიმართავდნენ ქალბატონს. ახლა შეიძლება ეს არ არის ქალბატონის და მამაკაცის თემა, მაგრამ ნუ აი კორექტულობის ზღვარზე, უზდელობის ზღვარზე იყო ეს ყველაფერი და იქ ვიფიქრე, რომ ეს თანამშრომლობის სივრცე, სადმე თუ რჩება ამ ადამიანებს შორის თქო, ანუ კონფლიქტი გაცილებით ღრმაა, როგორც ჩანს, და ეს იყო საბაბი, ხო? დიახ, რა საკვირველია, კონფლიქტი გაცილებით ღრმა არის. ახლა მე ამ წუთას საზოგადოების წარმომადგენლის პოზიციიდან ვსაუბრობ, თუმცა უფრო მეტად ვიცი სისტემა, ვინაიდან ხო, აი ყველაზე ასეთ პერიოდში მომიწია. როგორ არის ახლა, ჩვენ საუბრობთ ხო სასამართლო რეფორმის პირველი ტალღა, მეორე, მესამე და ასე შემდეგ, მაგრამ რეალობა არის ასეთი: ჩვენ სასამართლო კორპუსი არ შეგვიცვლია, მიუხედავად იმისა, ქაღალდზე რას დავწერთ, ხო? და ეს ის სასამართლო კორპუსია, რომლის მიმართაც მოიხსენებათ ამ საზოგადოებაში, ალბათ ყველაზე ნეგატიური განწყობა იყო, ხო? ეხლა რა შეიცვალა? ქაღალდზე დავწერეთ რაღაცეები, სასამართლო კორპუსი იგივეა და ჩვენ ვამბობთ, რომ სასამართლო დამოუკიდებელია და შესაბამისად კარგია ეს სასამართლო, ხო? ანუ ჩვენ ხელისუფლებას ვგულისხმობ, ხო, მაძე. ამით ისინამდვილეში ხელისუფლება ამბობს, რომ მე ვარ უკეთესი. რომ ისინი ხო იგივეები არიან, მე ვარ უკეთესი და მე არ ვახორციელებ მათზე, ასე ვთქვათ, გარკვეულ. ხო, მაგრამ პრობლემები ხომ სიღრმეში დევს რეალურად. ანუ ფორმა შეიცვალა, თორე შინაარსი ფაქტობრივად ფორმა ვითომ და შეიცვალა, შინაარსი იგივეა. ჩემთვის აი ამ ტიპის რაღაცა ასეთი ჯანყი მოსამართლეების, მოდით ასე დავარქმევ, სრულიად უჩეულოა, მაგრამ აი უკანასკნელ პერიოდში ჩეულებრივ ამბა თითცა. ჩემთვის სიმპტომატურია, თითქოს სასამართლო კორპუსი ცდილობს რაღაცა ერთგვარი ჯავშანი გაიკეთოს. მთელი ეს დავარი ის გარშემოა, დიახ. მოიგით, მაპატიეთ, მე აუხსნი ახლა მაყურებელს თავარი არ თქვი, რის გამო დავობენ მოსამართლეები და სხვათა შორის. ისიც აღსანიშნავია, რომ მათი ტონი აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართ ძალიან კორექტული იყო. მათ თქვეს, რომ უნდათ გაუზიარონ იუსტიციის მინისტრის შეხედულებები და მხოლოდ გაუზიარონ, ხოლო პარლამენტი გაითვალისწინებს თუ არა ეს, რა თქმა
unde mati sacmia, anu. Isini, uelazi ara corectuat, mi marta, ne tamia, tam, ce domares, holo, heli suplebis, mi marti, se timocit, seba, mati, igrizno bud. Anu, isini, am bobendrom, sajto sa samarkovic, ce se hep canonși, culile vepsi, se tocete, tahmeba, igomat, sa da, uzenes, sa samarkovic, tam, ce domares, ce risrom, ce vidoda, ori, se tocete, ce nici nu acto, ori naziltan, ertiro, armoston, te stamo, uide, beli, zedam, hedul inspectoris. Instituti, da meore rom disciplina nuri, așa cum ați sâjgeli, mosamartlis, adesea procedura, devnis, arigosi se tirogoriți seria, nu urvahmit ce uțriat, câte ori mesame de tigos, anu martlar ce băște, văzut mesele niragat, talianițaven taus, magram, rom dau cu irde, anu cu netați am văzut mesele angarișu alte bulebas ca urbian, me usmine mat debate scuci. Ori mem haris, principiul pretenției, și vorat logica haris, veritul, iro ara romarvicio de tasut, cu ce înțelegi, este istoria. Iro gurșeit leba, am tipis conflicte, gata-ți pes. Etc. Nebismieri, dava, nebismieri, situația, unde granul e în concretul context, și hom, de ce îngroap să ai context, rogoriți groaps. Ac, ulezem, tavaria, sahemți postuis, balansis. Deci era să se martlu stămu uti de blubese de angarișu alte bulbes șoris. Să se martlu corpusi samtu harot tu sabednierot tu bevrmaricis tu răgăsnele tăse de amcurdă. Ei zararis chel șeuhebel tăc asta. Anu ei zrat supra magali instituția. Ma tip asuhis blubeba mi tu pro magalia. Arșeit leba ei instituția am xolot dar cave buli gazi mi tro maximalurat a maximalurat cai de asta xelșeu xebeli drăgdes. Anu ab taliar tulia mere sad gadi zvari damuki musamartlis onretuli musamartlis damuki de blubeba se tweet nebobes shoris. Mere xol tweet sasamartlis drama martlebeli drane ceni xol tweet arnishnavs da strulebita arnishnavs musamartlis damuki de blubeba strulebita arnishnavs. Robert minimum შეიძლება თვით ნებობას და როგორც მაქსიმუმ სხვადასხვა უკანონურადაც ყოველდღიურად შეიძლება გულისხმობდეს. Ანუ ჩემგან დამოუკიდებლობა არ ნიშნავს რომ სხვაზე დამოუკიდებელი არ არის და აქ გაცილებით რთული პროცესებია სასამართლოში. Ახლა კორპუსი ეს არის დიდი საკანონმდებლო პაკეტი, ძალიან ბევრ კანონში შედის ცვლილება, ძალიან ბევრი კარგი რამწერია იქ და მე ვფიქრობ, ანუ დაბალანსებული თქვენ ეს პროექტი მოგწონთ თვითონ ის ეს პროექტი თავისი არსით, თუმცა შესაძლებელი იყო, მე თუ მკითხავთ, უფრო მეტის გაკეთება იმ თვალსაზრისით, მაგრამ ოპონენტები მეტი იქნებოდნენ. Აქ მთელი დავა არის რაზე, რომ იუსტიციის მას შემდეგ, რაც წინასწარი მოკლება ჩატარდება კონკრეტული მოსამართლის რაც სადისციპლინო საქმის, იუსტიციის საბჭომ, სადაც ასევე მოსამართლეები არიან და ეს არის მათი თვითმმართველობის ორგანო, ხო, თვითრეგულაციის. იუსტიციის საბჭომ დევნის დაწყებაზე მიიღოს გადაწყვეტილება 2/13. კანონპროექტით შეთავაზებულია 9/10. Anu, მიმდინარეობს 2/13 დაიწყოს დევნა თუ უბრალო უმრავლესობით. Მე ისე იმაზრზე ვრჩები, რომ ეს არის ესეთი აი კორპორატიული ჯავშანი, თავდაცვის ინსტინქტი, მოდით ასე ვთქვათ. Ჩვენ ხომ რეალურად გვაქვს პრეტენზიები იმ სასამართლოსთან. Და ეს პრეტენზიები უმრავლეს შემთხვევაში საფუძველს მოკლებული არ არის. Ამიტომ მათ ბუნებრივად ეს ინტერესთა კონფლიქტია. Მათ აქვთ თავდაცვის ინსტინქტი და ჩვენ საზოგადოებას გვაქვს მეტი ანგარიშვალდებულების მოთხოვნა სასამართლოსგან. Ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენთვის რა უფრო ღირებულია ვთქვათ მათი თავდაცვის ინსტინქტი. Თუ გვქონდეს ისეთი სასამართლო, სადაც ეს ბალანსი ზუსტად ზის მათ დამოუკიდებლობასა და ანგარიშვალდებულებას შორის. Აი აქ გადის ახლა ასე ვთქვათ საზოგადოება, ანუ ეს სახელმწიფო თუ ეს ხელისუფლება ამ სასამართლო კორპუსს ჩაკეტავს ასეთი ჯავშანი მას დაყვება და დაუტოვებს. Ანუ ნებისმიერ შემთხვევაში აი რათულა მარტივია ვთქვათ ამ ინიციატორე ინიციატივის უკან ვინც დგას, ისინი ფიქრობენ რომ 2/13
ferasodes ver miagțeven, vtkvat, or mesamets, ferasodes ver miagțevs, devnis daćqebis iniciatori. Dges kho statistika rogori gvaqs sasamartlos shemtkhovebshi, vtkvat, me mkonde shemtkhova mena, kha ragat statistika. Rogori dramatuli kleba, itsit sachivrebis, mosamartleta mimart. Miuxedavat imisa, rom sasamartlo khelisuplebis mimart ndoba ar gazrdila. Ai ukanasneli tslebis ranmalobash ragatsa jir pikze avida, es sachivrebis raodaneba da mere daiqo kleba da ძალიან მნიშვნელოვანი ვარდნაა. Ეს განა იმაზე მიუთითებს, ახლა ამის ინტერპრეტაცია ზოგმა შეიძლება ისე გააკეთოს, რომ ისეთი სასამართლო გვაქვს დღეს. პირიქით. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანებმა დაკარგეს ყველანაირი იმედი, მოლოდინი, რომ ამ გზით შედეგს მიაღწევდნენ, იმიტომ რომ უკანასკნელი წლების სტატისტიკა ამას აჩვენებს, არც ერთი დისციპლინური დევნა, არც ერთი მოსამართლე სამართ არ დაწყებულა. ნინო გვენეტაძე შეხსაც დაუნდა. ამიტომ ჩვენი ინტერესი, საზოგადოების ინტერესი არის, რომ ეს კორპორაცია იყოს მეტად ანგარიშვალდებული და პასუხისმგებლობის იმ სტანდარტის მატარებელი, რაც უნდა ქონდეს ამ კორპორაციას. ნამდვილაში. ჩვენ არ გვაქვს ახლა ბევრი დრო, უბრალოდ შემიძლია არ კითხოთ, არანაკლებ მნიშვნელოვანი სეგმენტი გადის რეფორმას. პროკურატურას გულისხმობ, ეხლა დაიწყო პროკურორის კანდიდატის, ასე ვთქვი, მთავარი პროკურორის კანდიდატის შერჩევის პროცესია თუ არ. თქვენი აზრით, აი მაინც მოკლედ რომ მითხრათ, რცხლად ვერ ვახერხებთ ამ დროს, ჩემი აზრით არანაკლებ მნიშვნელოვანი კორპუსია ეს. როგორი კანდიდატი იქნებოდა, აი დღევანდელი კონტექსტის გათვალისწინებით, ყველაზე მისაღები ამ ქვეყნისთვის, ამ ვითარებისთვის, რომელიც ამ ქვეყანაში, აი მთავარი პროკურორი ზოგადად, არა კონკრეტულად ვინმე ადამიანი, რომ მე არც ვიცი ვის განიხილავენ, რათვისებების მქონე. დიახ, მართალიც ხოთ არც მე არ ვიცი ვინ განიხილება, მაგრამ მე მგონია რომ აი დღეს მთავარი როგორი მთავარი პროკურორის კანდიდატურას შემოგთავაზებენ, ეს იქნება ხელისუფლების ტესტი, როგორი სამართლებრივი გემოვნება აქვს მას, როგორ უყურებს თვითონ საზოგადოებას და როგორ უყურებს თავად ამ ინსტიტუტს, თვითონ პროკურატურის მიმართ რა დამოკიდებულება აქვს. სიმართლე გითხრათ, მეც ასევე არ მინდა ვთქვათ პერსონალიებს გავცელება და კონკრეტულად მითითება კოლმეურნების თავმჯდომარის არ იყოს, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში მე ეს პროკურატურას შემეცოდა, ვთქვათ მთავარი პროკურორის კანდიდატურის შეთავაზების შემთხვევაში. ამიტომ როგორც მინიმუმ ახალმა მთავარმა პროკურორმა ის მაინც უნდა იცოდეს, რომ ამ ინსტიტუტსაც აქვს მუნდირის ღირსება, მიუხედავად იმისა, რომ მუნდირს არ ატარებენ. და ამ ინსტიტუტსაც აქვს ღირებულებები. ანუ მთავარი პროკურორი, ვთქვათ, გარდა იმ კრიტერიუმებისა, რაც კანონში ჩავწერეთ, ჩავწერეთ კანონში მოხვდა, ასე ვთქვათ, პრინციპში მხოლოდ ეს კრიტერიუმები წარმოდგენას ვერ შეგვიქმნის. მთავარი რა და რაც მე ვფიქრობ სასაცილოა, ჩაიწერა, რომ მთავარი პროკურორი არ უნდა იყოს ნასამართლები. ესაც ჩვენს უახლეს წარსულს ეხმიანება და ამიტომ ჩაიწერა. მაგრამ აქ ისმის კითხვა, სხვა პროკურორი უნდა იყოს ნასამართლები? მაგრამ ნუ გამოძახილი გასაგებია, რომ მთავარი პროკურორს უნდა ქონდეს მოსამართლეთან პროკურორად მუშაობის არანაკლებ 5 წლის გამოცდილება, თქვათ პროფესიული ნიშნით რომ ჩაიკეტა, ეს კარგია. თუმცა 5 წლიან გამოცდილებაზე ვთქვათ, მე ჩემი კრიტიკული დამოკიდებულება მაქვს, იმიტომ რომ 5 წლიანი გამოცდილება ისევ აი წინა ხელისუფლების პერიოდში ვთქვათ, ხო, საქმიანობასაც უკავშირდება და ამ თვალსაზრისით კეტავს. Ну, სისხლის სამართლის ან აღიარებული სპეციალისტი ასე შემდეგ და უნდა საქმიანი და მორალური რეპუტაცია მისი უნდა იყოს მაღალი. ძალიან ზოგადია, ძალიან ზოგადია, რომელშიც იმიტომ თქვენს იქნება ტესტი ხელისუფლებისთვის, როგორ იმ თავარი პროკურორის კანდიდატურას, ანუ რა ღირებულებების მატარებელია ხელისუფლება, გამოჩნდება ამ კანდიდატი. ძალიან დიდი მადლობა. მაიამ წარიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, თბილისის ყოფილი პროკურორი, ჩვენ მშვიდობებით. შუა კვირა მომავალ 4 შაბათს 7 საათზე დაბრუნდება ეთერში. ნახვამდის. დიდი მადლობა. კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები სუბიექტური აზრის პრიზმაში. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი და სტუმარი. მოუსმინეთ თეონა გეგელიას და სტუმრების შეფასებებს საავტორო გადაცემაში შუა კვირა.